შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეების და უწყების დეპარტამენტების ახალი ხელმძღვანელების ვინაობა უკვე ცნობილია, როგორც მინისტრის ახლად არჩეულ დანიშნულმა მოადგილემ. შოთა ხიზანიშვილმა განაცხადა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის ხელმძღვანელად ვახტანგ ბოჭორიშვილი, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თავმჯდომარედ ლევან ქარდავა. სასაზღვრო პოლიციის უფროსად კი ნიკა ძიმცეიშვილი დაინიშნენ. ძიმცეიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც იქნება. მოადგილების პოსტები შეინარჩუნეს ეკას ღულაძემ, გია ლორთქიფანიძემ და შალვა ჯანაშვილმა. რაც შეეხება მინისტრის კიდევ ორ მოადგილეს, ამ თანამდებობაზე შოთა ხიზანიშვილი დაინიშნა, რომელიც ამავე დროს შინაგან საქმეთა მინისტრის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობაზეც რჩება. მინისტრის მოადგილის პოსტი დაიკავა ნოდარ ხარშილაძემაც, რომელიც აქამდე თავდაცვის სამინისტრის მოადგილე იყო. ახალი ხელმძღვანელი ჰყავს გენერალურ ინსპექციასაც. ამ პოსტზე გიორგი გეგეჭკორი თენგიზ გუნავამ შეცვალა. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს.